Iraqis samkhretshi shiituri rayonis Bakubas bazarshi momxtari apetkebis shedegat 11 adamiani daiqopa 40 ki dashavda. Apetkeba dilit moxta politsiis informatsiit, asapetkebeli nirtiereba avtomakanashi iqo gantasebuli. Apetkebebi Iraqshi bolo dros sakmaod gaxshirda ramdenime dgis tsin sunitebis mechetan akhos momxtari apetkebis shedegat 43 adamiani daiqopa 40 ki dashavda. Gairo საერთაშორისო სასამართლო ჰააგაში კოსოვოს სერბეთისგან დამოუკიდებლობის აღიარების ფაქტის კანონიერების შესახებ გადაწყვეტილებას მიიღებს. 2010 წლის თებერვალში ალბანელებმა კოსოვო როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოდ გამოაცხადეს. კოსოვოს დამოუკიდებლობა 70-მა ქვეყანამ უკვე აღიარა. Gairo საერთაშორისო სასამართლო ჰააგაში კოსოვოს სერბეთისგან დამოუკიდებლობის აღიარების ფაქტის კანონიერების შესახებ გადაწყვეტილებას მიიღებს. სასამართლო განხილვის პროცესში 40 სახელმწიფო მიიღებს მონაწილეობას, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილებას 15 ქვეყნის მოსამართლე მიიღებს. მათ სიაშია იაპონია, იორდანია, შეერთებული შტატები, გერმანია, საფრანგეთი, ახალი ზელანდია, დიდი ბრიტანეთი და სომალი. დანარჩენი 6 მოსამართლე იმ ქვეყნების წარმომადგენელია, ვინც კოსოვოს დამოუკიდებლობის აღიარებაზე უარი თქვა. 2008 წლის თებერვალში მხარის ალბანელმა მოსახლეობამ კოსოვო როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო გამოაცხადეს. Kosovo's დამოუკიდებლობა უკვე 70-მა ქვეყანამ აღიარა. Სერბეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა იმედი გამოთქვა, რომ საერთაშორისო სასამართლო არ დაიჭერს ალბანელი სეპარატისტების მხარეს. ბელგრადმა კოსოვოზე კონტროლი 1998 წელს ნატოს შეერაღებული ჯარების მიერ განხორციელებული აგრესიის შემდეგ დაკარგა. Kosovo's დამოუკიდებლობა დღემდე არ აღიარა ესპანეთმა, რუმინეთმა, სლოვაკეთმა, საბერძნეთმა და კვიპროსმა. Შეერთებული შტატების მაღალჩინოსნები ვაშინგტონში კოსოვოს პრემიერ-მინისტრთან ჰაშიმ ტაჩისთან მიმდინარე მოლაპარაკებებზე აცხადებდნენ, რომ კოსოვოს დამოუკიდებლობა შეუქცევადი პროცესია და პრიშტინას ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანებისთვის ხარდაჭერა აღუთქვეს. Indonesia სპეციალურ ძალებთან თანამშრომლობას აღადგენს ამის შესახებ შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა რობერტ გეიცმა ინდონეზიის დედაქალაქში პრეზიდენტთან შეხვედრისას განაცხადა. გეიცის თქმით, ბოლო დეკადაში ინდონეზიის არმიაში მნიშვნელოვანი რეფორმები განხორციელდა და ახლა ინდონეზიის არმია ამერიკის შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობისთვის მზად არის. ამერიკის შეერთებული შტატებისა და ინდონეზიის სამხედრო თანამშრომლობა 10 წლის წინ ინდონეზიაში ადამიანის უფლებების უხეში დარღვევის ფაქტების გამო შეწყდა. მათზე პასუხისმგებლობა ინდონეზიის სპეცრაზმს ეკისრებოდა. 1990-იან წლებში ინდონეზიის სპეციალური ძალები ქვეყნის ყოფილ პროვინციაში, აღმოსავლეთ ტიმორში ადამიანის უფლებების უხეში დარღვევაში დაადანაშაულეს. იქ მომხდარი ინციდენტების შემდეგ აღმოსავლეთ ტიმორი დამოუკიდებელი გახდა. მაისში ამერიკის 13-მა კანონმდებელმა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს ჰილარი კლინტონს და თავდაცვის მდივანს რობერტ გეიტსს წერილი გაუგზავნეს, სადაც ნათქვა მიიღო, რომ ინდონეზიის ხელისუფლებამ სპეცრაზმის მაღალჩინოსანი ოფიცრები 1990-იან წლებში ჩადენილი დანაშაულების გამო უნდა დასაჯოს. გეიცმა აღნიშნა, რომ შეერთებული შტატების მიერ ინდონეზიის მიმართ გადადგმული ეზნაბიჯი ანიშნავს იმას, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ადამიანის უფლებების დაცვას ნაკლებ ყურადღებას აქცევს. But as a result of Indonesian military reform, ბოლო დეკადაში ინდონეზიის არმიაში მნიშვნელოვანი რეფორმები ჩატარდა. ჩვენ დღეს ამ რეფორმების შედეგებს და ინდონეზიის არმიის პროფესიონალურობას ხედავთ. ისიც ვიცით, რომ ინდონეზიის თავდაცვის სამინისტრომ ადამიანის უფლებების დაცვის საკითხს დიდი ყურადღება მიაქცია. ამერიკის შეერთებული შტატები ინდონეზიის სპეცრაზმთან ეტაპობრივი და შეზღუდული თანამშრომლობის პროგრამას დაიწყებს. ინდონეზიის პრეზიდენტმა გეიცს გარანტია მისცა, რომ მისი ქვეყნის არმიაში ადამიანის უფლებების დარღვევა აღარ განმეორდება. შეერთებულმა შტატებმა ინდონეზიის არმიასთან ერთობლივ წვრთნებზე ყადაღა 2005 წელს მოხსნა, მაგრამ ვაშინგტონი მაინც უარს ამბობდა ქვეყნის სპეციალურ რაზმთან თანამშრომლობაზე, რომელიც კოპასუსის სახელწოდებით არის ცნობილი. გეიცმა თანამშრომლობის აღდგენის სპეციფიკაზე არისაუბრა და ჟურნალისტების კითხვებზე პასუხი არ გასცა. ჯაკარტაში გეიცი ინდონეზიის თავდაცვის მინისტრსაც შეხვდა. 1200 კილოგრამი კოკაინი არგენტინის ფედერალურმა პოლიციამ ნარკოტიკული ტვირთი აღმოაჩინა. სპეცოპერაცია ბუენოს აირესთან ახლოს ერთ-ერთ საწყობში ჩატარდა. დაკავებულია ორი ეჭვმიტანილი, სამართალდამცავები თანამზრახველებს ეძებენ. გამოძიების შედეგად დადგინდა, რომ კოკაინის პარტია კოლუმბიის ერთ-ერთ რევოლუციურ შეიარაღებულ დაჯგუფებას ეკუთვნის. დაჯგუფების წევრები ტვირთის ესპანეთში გადატანას გეგმავდნენ. ამოღებული კოკაინის ღირებულება 40 მილიონ დოლარს შეადგენს. ბოლო ორი კვირის განმავლობაში არგენტინის პოლიციამ 4 ტონაზე მეტ ნარკოტიკს მიაგნო.
გასული წლის ნოემბერში სიამის ტყუპებს, რომლებიც ერთმანეთს თავებით იყვნენ მიბმული, 32 საათიანი ოპერაცია ჩაუტარდათ. ოპერაცია საკმაოდ რთული იყო, რადგან ტყუპებს ტვინის საერთო სისხლძარღვები ჰქონდათ. ბანგლადეშელი სიამის ტყუპების ტრიშნას და კრიშნას დედამ შვილები გამიჯვნის ოპერაციის შემდეგ უკვე ავსტრალიაში მოინახულა. 24 წლის ლავლი გოლდერს თავისი შვილები 3 წელი არ უნახავს, რადგან დაბადებისთანავე მას სიამის ტყუპები ბავშვთა სახლში მიაბარა იმ იმედით, რომ ბავშვთა სახლში მათ უფრო ეფექტური მკურნალობის კურსს ჩაუტარებდნენ. ახლა ტყუპების დედამა დაბრუნებას გეგმავს, მისი ავსტრალიაში მგზავრობის ხარჯები კი ორგანიზაცია ბავშვთა პირველმა ფონდმა დააფინანსა. ექიმების განმარტებით გოგონების ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის სტაბილურია. ახალი ზელანდიის მეცნიერებმა საუკუნოვანი სიძველი შოტლანდიური ვისკი აღმოაჩინეს. მეცნიერებმა წელს თებერვალში ვისკის და ბრენდის 5-5909 წელს ანტარქტიდაზე ბრიტანელი მოგზაურის ერნესტ შეკტონის მიერ აშენებული ქოხის ქვეში იპოვეს. ბრენდის 1-5 ახალი ზელანდიის კეტსბერის მუზეუმში განათავსეს. ალკოჰოლური საგანძურის არსებობის შესახებ მეცნიერებმა 2006 წლიდან იცოდნენ, თუმცა მის ადგილსამყოფელს მხოლოდ წელს მიაგნეს. აღმოჩენილი ვისკის ორიგინალური შემადგენლობით უკვე ალკოჰოლური სასმელების წარმოებელი არაერთი კომპანია დაინტერესდა. შელტონის ექსპედიციამ ანტარქტიდა 1909 წელს დატოვა. სავარაუდოდ ექსპედიციის წევრებს ვისკის 5-5 სწორედ იქ დაავიწყდათ. 500 მილიონი აბონენტი და ყოველ წამს 8 ახალი მომხმარებელი. ეს სოციალური ქსელი Facebook-ია. ვებგვერდი 6 წლის წინ მარკ ცუკერბერგმა შექმნა, მაშინ Facebook-ელები მხოლოდ რამდენიმე 1000 იყვნენ. წარმატების ფორმულა და ახალი მარკეტინგული ცდუნებები. Facebook-ელებმა ერთად ნახოთ. სოციალური ქსელის Facebook-ის პოპულარობა დღითიდღე იზრდება. უკანასკნელი მონაცემებით ქსელის მომხმარებელთა რიცხვმა 500 მილიონს მიაღწია და ვებგვერდზე ყოველ წამში 8 ახალი მომხმარებელი რეგისტრირდება. ვებგვერდი 6 წლის წინ მარკ ცუკერბერგმა შექმნა და მაშინ მხოლოდ რამდენიმე 1000 ადამიანს აერთიანებდა. ცუკერბერგმა თავისი პროდუქტი მსოფლიო ქსელში 2004 წლის 4 თებერვალს გაუშვა. 25 წლის ბიზნესმენი Facebook-ის წყალობით მილიარდელი გახდა. ის კომპანიის საკონტროლო პაკეტის 27% ფლობს. Forbes-ის 2010 წლის მონაცემებით ცუკერბერგი 4 მილიარდი დოლარის მფლობელია და მსოფლიო მილიარდელების სიაში 212 ადგილს იკავებს. Facebook-ის საშუალებით მომხმარებლები ერთმანეთს ახალ ამბებს, ფოტოებს, ვიდეო რგოლებსა და სხვადასხვა თემებს უზიარებენ. მარკ ცუკერბერგის და რენდი, რომელიც მარკეტინგის განყოფილებას ხელმძღვანელობს, ამბობს, რომ ვებგვერდს ახალი ფუნქცია Facebook Story დაემატება, სადაც მომხმარებელს შეეძლება მოკლე ისტორიები იხილოს იმ ადამიანების შესახებ, რომელთა ცხოვრება Facebook-მა შეცვალა. დაეხმარა მათ სამსახურის ახალი მეგობრებისა და სიყვარულის პოვნაში. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ იმ ფაქტით, რომ Facebook-ის მომხმარებელთა რიცხვი 500 მილიონამდე გაიზარდა. ამის აღსანიშნავად ჩვენ ვებგვერდს ახალი ძალიან საინტერესო ფუნქცია დაემატება, რომელიც დარწმუნებული ვარ, ყველას მოეწონება. Facebook-ი ვირტუალური ინფორმაციის მიწოდებაში კონკურენციას ცნობილ საძიებო სისტემა Google-საც უწევს.